მოგესალმებით შემომეგო პრებო ტაროცარხის უნდებო ტაროცარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროცარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე ნუ ჯამთელობაზე ჯამთელობა ეს ისეთი საკითხია თუ ადამიანს ჯამთელობა არ აქვს მას უკვე არაფერი არ უხარია არაფერი არც ურთიერთობა არც სიყვარული არც მუშაობა არც არაფერი მოკლედ ჯამთელობა არის მთავარი კრიტერიუმი რომელიც არის ჩვენი მამოძრავებელი როგორც ემოციურად, ასევე ფიზიკურად. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ერთი წამით შემოკარგებო სქემა. Დავხაზო ესე. Და დაისმევო ოთხი შეკითხვა. Პირველი შეკითხვა იქნება, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯამრთელდეთ. Მეორე, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას და რა იქნება თუ უარს ვიტყვი ამ რეკომენდაციაზე. Მესამე, როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო პროცედურა. მეოთხე, რა მოხდება თუ ავირჩევ ექიმ A-ს და რა მოხდება თუ ავირჩევ ექიმ B-ს. ეს იმ შემთხვევაში თუ რაღაც არჩევანის წინაშე დგახართ. Რომელს დაუჭეროთ, რომელ ექიმს. Ნახოთ აბა, ვისაც დაინტერესება ეს საკითხი, მომყევით, მიყურეთ, მომისმინეთ ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი და თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ჯამთელობა. Როგორ ხედავთ თქვენ ჯამთელობას და ექიმის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი. Როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯამრთელდეთ? Მეორე, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას? Რა იქნება თუ უარს ვიტყვი ამ რეკომენდაციაზე? Მესამე, როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო პროცედურა, რომელიც შეიძლება დაგჭირდეთ? Მეოთხე, რა მოხდება თუ ავირჩევ ექიმ A-ს? Და რა მოხდება თუ ავირჩევ ექიმ B-ს? Ნახეთ ახლა აი აქ არის ორი არჩევანი ექიმებთან როცა მივალთ და მერე გეტყვით. Ესე იგი, დავიწყოთ. Პირველი, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ გამოჯამრთელდეთ? Რას ითხოვს ტარო? რას გირჩევთ სამყარო? Როგორ უნდა მოიქცეთ? Აქტივობა. Აქტივობა, პასიურობა მხოლოდ შეგიშლით ხელს. Холод დააბრკოლებს თქვენს გამოჯამრთელებას. Აი ნახეთ, რვიანის მონეტები ჩანს. Აქ არის აქტივობა. თქვენზეა დამოკიდებული თქვენი გამოჯამრთელება ჩემოკარგებოს. Თლიანად თქვენზეა დამოკიდებული. თქვენს ფსიქოსომატურ მდგომარეობაზე, თქვენს აზრებზე, თქვენს განწყობაზე, თქვენს იმედზე, თქვენს რწმენაზე. Თლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Ვნახოთ ახლა მეორე, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას? Აი აქ არის ესეთი ქვეპუნქტი, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას და მეორე, რა იქნება თუ უარს ვიტყვი. Რა იქნება თუ უარს ვიტყვი და ეს იქნება რა იქნება თუ თანახმად ვიქნები. ნახეთ ახლა, რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას და მოვიღოთ ეს. რა იქნება თუ მივიღებ ექიმის რეკომენდაციას? ახლა გააჩნია ექიმსაც, გესმით? Აი აქ რაღაცა მიუღებელია. Აქ რაღაც მიუღებელია, რომელიღაცა ექიმის რეკომენდაცია. Ნახეთ, აი, რა იქნება. Ეს თითქოს იცით როგორი პასუხი, უარყოფითი პასუხია, ნეგატიური პასუხი, რომ არ იქნებით კმაყოფილი. Აბა ვნახოთ, რა იქნება თუ უარს იტყვით ამ რეკომენდაციაზე კონკრეტული ექიმისგან. Ნახეთ, თქვენი ინტუიცია კარნახობთ, რომ იმ კონკრეტული ექიმისგან რეკომენდაცია არ მიიღოთ. მიხვით ხომ? Ესე იგი, აქ იყო ორი ვარიანტი, მარცხენა და მარჯვენა. Უნდა ჩაგეფიქრებინათ თქვენ მარცხენაზე და მარჯვენაზე. Მესამე, როგორ ჩატარდება ოპერაცია ან სამედიცინო რამე პროცედურა? გადასარევად, ძალიან კარგად. Სამედიცინო პროცედურა ან საერთოდ ეს მკურნალობის ეს კურსი ძალიან კარგად ჩაივლის. თქვენ იქნებით კმაყოფილი. Მაგრამ რაც შეეხება ექიმებს, აი ექიმებთან კი მივედით უკვე. ექიმი A, ექიმი B. ეხლა თქვენ უნდა ჩაიფიქროთ აქ. და საერთოდ შემოკარგებო ჩემი რჩევა, რომ ერთ ექიმს არ დაუჯეროთ.
აუცილებლად გადაამოწმეთ მისი ცოდნა სხვასთან გესმით? აუცილებლად გადაამოწმეთ, ეს ეხოსკოპია იქნება თუ რაც იქნება. აუცილებლად ეს ერთი ექიმის დანიშნულება აჩვენეთ მეორე სხვა ექიმს და თუ გაქვთ საშუალება მესამე ექიმსაც. იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რაც ეხება ჯანმრთელობას, ჩვენს ჯანმრთელობას. ესე იგი, ორი ექიმი A და B. ჩაიფიქრეთ თქვენ თვითონ, რომელ ექიმებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი. Aket da aket. Ese egi, ramohteba tu airchevt, ai amekims. Vom nahot, ramohteba tu airchevt, amekims. Amekims tu airchevt, es holot, mugitan sirtules, es upro damzi, mepstukens tu komare opas, arik nebit moglet magopila jam, amekimit. Es gadaudut. Aba meore, ramohteba tu airchev, ekim bes. Ramohteba tu avirchem ekim bes. Ეს არის ნამდვილი საჩუქარი. Ეს ექიმი თქვენთვის იქნება ნამდვილი საჩუქარი. Და იქნება სულის მალამო. Დაგამშვიდებთ, დაგაწყნარებთ და თქვენს ჯანმრთელობასაც წაადგება. Მიხვით ხომ? Აი, A და B ვარიანტები. A გამოვრიცხეთ და B დავტოვეთ. Შემდეგ. Რამდენი წუთი რაც ვსაუბრობთ, ხო? Აქ შეიძლება კიდევ დავსვათ ესეთი შეკითხვები. Რაც ჯანმრთელობას ეხება. Სამყაროს რჩევა. Სამყაროს დარიგება, ბავ ნახოთ ერთი. Სამყაროს რჩევა და დარიგება თქვენთვის. Როგორია ამ შემთხვევაში ჯანმრთელობასთან დაკავშირებით? Სამყაროს რჩევა დარიგება ასეთია, რომ თქვენ აი ეს გადაჭარბებული ფიქრებიდან უნდა გამოხვიდეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს მხოლოდ ამძიმებს თქვენს ემოციურ ფსიქოსომატურ მდგომარეობას. Რამდენადაც ჩვენს გონებაში იბადება ყველა დაავადების აი ეს მარცვალი. ჩნდება ჩვენს გონებაში აზრების სახით. Ამიტომ უნდა აკონტროლოთ ეს თქვენი აზრები, თქვენი განწყობა, თქვენი ფიქრები და უნდა გააპოზიტიუროთ თქვენი განწყობა. ყველაფერს უნდა შეხედოთ ნათელ ფერებში. დიახაც, ნათელ ფერებში. აი ასე. უნდა გაიღიმოთ. Უნდა გაიღიმოთ, თუნდაც არ იყოს გასაღიმებელი, ხო? Აი, უნდა იმსახიობოთ, რაღაცნაირად უნდა იმსახიობოთ, უნდა მოაჩვენოთ სამყაროს, რომ თქვენ მაინც კარგ ხასიათზე ხართ, მაინც შემართებით ხართ. Mainz qochagat khart da ai nakhalt mere tken rogor advilat dazlevt tken nebismir situatsias. Imitoro es datrgunuloba romets ai es samqarom rom girchiat ro es arginda to. Ai es datrgunuloba da pesimizmi es kholot amzimebs organizms, amzimebs biovels. Es negativizmi. Da amiton girchevt samqaro ai aset ganqobas. Მოდით ნახოთ ახლა წლის ბოლოს. წლის პირველ ნახევარში როგორ ხედავთ და წლის მეორე ნახევარში თქვენს ჯანმრთელობას? წლის პირველ ნახევარში და წლის პირველ მეორე ნახევარში ნახოთ. წლის პირველ ნახევარში ხედავთ აი ასე. წლის პირველ ნახევარშივე ხედავთ თქვენ კმაყოფილს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Კმაყოფილი ზეიმი ჩანს თქვენი სულიერი ზეიმი და ძალიან დიდი ენერგიები, ხო? მოზღვაებული ენერგია, რომ ადამიანი უკვე არის ხალისზე, მუშაობის ხალისზე, სიყვარულის ხალისზე, მეგობრებთან გართობის ხალისზე და ასე შემდეგ. Რწმენა, იმედი, პოზიტივი. მეორე. Თქვენ უარს ამბობთ, უარყოფით ემოციებს და ეს ძალიან კარგია და უშვებთ წარსულში. Ეხლა ვნახოთ წლის მეორე ნახევარი. წლის მეორე ნახევარი. წლის მეორე ნახევარში ისე მოგეძალებათ ხანდახან ემოციური ალღა, კი ბატონო, მოგეძალებათ რაღაცა ფიქრები იმაზე, ამაზე, შეიძლება პარტნიორზე, შეიძლება საქმიანობაზე, მაგრამ მაინც დაძლევთ ამ ყველაფერს და აი ნახეთ, რაღაცა კარგი შანსი დგას. Კარგი შანსია თქვენს წინაშე და ფიქრობთ. Ფიქრობთ, რა ვქნა, როგორ ვქნა, შევდგა თუ არა ნაბიჯი, რა თქმა უნდა, უნდა სადოთ და უნდა შედგათ ნაბიჯი. Თუ არ შედგავთ ნაბიჯს,
ისე მცდელობაც წყალში ჩაგივარდებათ და საბოლოოდ ეს თქვენი გამარჯობა შეიძლება სხვას დარჩეს, ხო გესმით? ამიტომ რაღაცა კარგი რაღაცის წინაშე დგახართ, კარგი საქმიანობის წინაშე. Unda gariskot, რა თქმა უნდა, ნაბიჯი უნდა გადადგათ და უნდა აღმოჩნდეთ აი ამ სიტუაციაში, რომელიც არის თქვენი, თქვენ გეკუთვნით ეს სიტუაცია, თქვენს წინ არის. Ასე რომ შემოკარგებო, მოკლედ, კარგი ინფორმაცია, პერსპექტიული ინფორმაცია, თქვენი ჯანმრთელობაც ჩანს, მხნეობაც ჩანს და ისეთი სტიმული ჩანს, რომ მე არჩევანიც გექნებათ სამუშაოსი თუ სასიყვარულო ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ისეთი გამოჯანმრთელება ჩანს თქვენთან. Მოკლედ, დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით. Ჩემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხართ, ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა, ყველას მაინც დიდი მადლობა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატებები და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.